გადმოფრენას ეს ყორანი მადათოვზე აპირებს განათებს რესტორანი ტივებიან ნაპირებს ასე მიდის ეს ზამთარი სიზმარივით მდევარი ასე რეკავს საზანდარი უქმის შემაქცევარი რომ ისმოდეს საათნავას დაჟანგული ჰანკები მიეთოვოს მოეთოვოს კედლებს ფარშევანგების სული ტირის Taros nanas, kočelo sahak pirdebi, danebe pirosmanas, sevdiani tvirtebi rom ca vitese zantari si zmarivit mdevari, rom rekavde sa zantari, ukami šemak cevari. Oca neba, čem odzuevo, vart, rametam tevevi, kide peuri sad rekrdzelo, dakuća, da uleveli.